თავით რომიდი ხარ შულოცი, ის არის გეტკინება წითელი ჩოხის. თავით რომიდი ხარ წი. გაუძლო. უნდა მოხადო. უნდა მოხადო. დადება მე დავიღალე. ჩაღალიძე? 35 კილოს წონით მოწიდავეები ჩაღალიძე, დიასამიძე მოემზადებიან. 35 კილო ჩაღალიძე დიასამიძე. ეს რა? არის მარა ვასონებს გადაწილა. გაჭერ. ავიწყეთ. ჩვენი ფინალი. ქულა ქულა ლურჯ ქულა ლურჯ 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 ლურჯმა გადააგდო ლურჯმა გადააგდო ლურჯმა ქულა ლურჯ გააგზელე დიდი დათო დიდი ეკიპი ქულა ლურჯ ადეკი ადეკი დარჩენილია 30 წამი გააგზელე ისრის რომიდი ხარშულო კისერი მოხდება თავით რომიდი ხარ წინშვილო დიდი დათო რამადა და ისიგიდე აფი დამედარჩა იგო სულთა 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 გამარჯობა ლურჯ მეურის არ დააგდო კიდაღამ კისერი მოიტეხე რო გითხარიშულო მე რამდენად გითხარი რო კისრის რომიდი ხარ ფადროს გუიჭიდაებ და რამე არ ასეთი რამე არ გააკეთო ისეს მოიტეხა და შეგა ა გამარჯვა ლურჯმა ლურჯმა ხო ჩაღალი დიასამი დიასამი არა მაგას არ უჭიდავია და 40 40 მიხეილ რა ის აკეთებ 40 კი მანახო ქურა პედალი. არა, გადაულიებ და. აბა რა ხtildeს ვერ გავიგედა. ზოიზე შანტაზი. ეხლა ზოი შანტაზი მოიგო თუ ზოიზე? შანტაზი? ეს ბავში რა გვარი იყო რომ გამოიმარჯვა ეხლა? ეს წესები მინ არიან ერთ ერთ ერთ. მოიცა. მოიცა. შანტაზი. ხო, ხაი. შანტაზი. ჩეკარო გამოიმარჯვა. ეხლა მოიგო. და ზოიზე იძლავს მესამე ეს. ესენი მინ არიან? 35 მეტრი ახლა 35 მეტრი მომეცი 35 მეტრი ხო?